Taureba controlirebat situația ze saubrops naționalului mudzroba și regionis hamzvanelobas ara efectul de ara coordinirebul mușaoba și adana șaulops. Partii țeuri Petre Zambachidze ambops rom taureba sakutar șetstomebze versalops razet covelit tovlistros paralizebuli kalakimetualeps. Oponenti Archil Habadze smouts odeps tovlis gamts medite tehnicuri marilis gampantueli ramdenime erteuli spets tehnica și aidinos radgan. Mati damete visaciroba kalakis kuchepși arsebuli mtgomare obit natlad gamucinda. Zambachidze Habadze mupasuhada mati martolobis periodici. Sena. Acarist tavroba, ucă meram de netușeb, șeț Tomas, are efectura da, are coordinele blot mușaobs, cușindel ma drem, natla da da stura istrom, pactiura tarmin din areob da, sa mușaobi, mouțo de pacarist tavroba, s-o uahloes perioci, ipicros, isev da miros, gadați cotileba da, șeidzinos, ist tehnicul isașoalebebi, romeliț, ასე დროს არის გამოსადეგი და მნიშვნელოვანი, თუ ის ამას არ გააკეთებს, ბუნებრივია ჩვენ ვივჯელოთ უმაღლეს საბჭოში, რომ დაევალო საჭარის მთავრობას, მივიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას და დაევალო საჭარის მთავრობას შეიძინოს თოვლის გამწმენდის სპეციალური ტექნიკა, ისევე როგორც ტექნიკური მარილის დასაყრელი და გამფანტველი სპეციალური აპარატი. ის ტექნიკა, რაც ჩვენ შევიძინეთ, 9 წლის განმავლობაში არ ღირსებია ნაციონალური მოძრაობის პერიოდში არც საგზაო დეპარტამენტს, არც მუნიციპალიტეტებს. Შეუძლიათ გადაამოწმონ რა ტექნიკა გვაქვს შეძენილი ბოლო წლების განმავლობაში. Ну, ეფექტურ მართვაზე თუა საუბარი, ჩვენ შტაბი მუშაობს მუნიციპალიტეტებში, საგანგებო შტაბი ცალკე მუშაობს და იგეგმება და ხორციელდება. ასეთი ნალექის შემთხვევაში, რომელიც, რა ვიცი, რამდენიმე ათეულ წელიწადში ერთხელ ხდება, მე უხნალეგზე მეტრამდე თოვლი, არ ვიცი, ბათუმში დიდი ხანი არ ყოფილა, ხო? შესაბამისად ამ ეტაპისთვის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 1000-მდე მძიმე ტექნიკა რომ ციყოს საჭირო, ისიც საჭიროა.